როგორ უყურებ გუშინდელ და გუშინწილ ამბებს ნიკა? იმიტომ რომ თითქოს სწრაფად ესკალირდა სიტუაცია და ასევე გუშინ უკან დაიხია რეჟიმმა იმ გაგებით რომ მათ ძალიან არ აწყობთ ახლა სიტუაციის ესკალაცია მათ ჭირდებათ ახლა ესე ჩაწყნარებული სიტუაცია წინასაარჩევნოდ. მოგესალმებით, მე ვესალმებით თქვენს მაყურებელს. მე ვფიქრობ რომ მხოლოდ გუშინ დამარცხდა, ჩემი აზრით, რეჟიმი დამარცხდა რამდენიმე ფაზაში და რამდენიმე ეტაპში. ამ შემთხვევაში დამარცხდა იმიტომ რომ პირველივე დღიდან აი რაც მოხდა გუშინ წინ ქართული ოცნების კახკალაძის შტაბთან ესე ვთქვათ. ხო, ამან ჩამოშალა და მარცხი გამოიწვია პირველი მათ თავარ და ძირითად გზავნილებში. სამშობლოს დაცვა, ქართულობის დაცვა, ტრადიციების დაცვა, კაცობის დაცვა, ქრისტიანობის, მართლმადიდებლობის დაცვა. ხო, აი ეს იყო მათი მთავარი გზავნილი, მათ შორის ამ მუნიციპალურ არჩევნებზეც რაღაც მშვიდობა საქართველოს აპელირებენ და უცებ მოხდა ისე რომ დაახლოებით 20 ადამიანთან, მათ შორის იქ იყო 9 შვილის დედა ქალბატონი რუსიკო კობახიძე, რომელიც ასევე ამ თავდასხმის მსხვერპლი აღმოჩნდა, გოგოები, რომლებიც მათ შორის ჟურნალისტები პირდაპირ ეთერში ნახეთ, როგორ უსწორდებოდნენ მათ ფიზიკურად და სინამდვილეში ამით საზოგადოებამ და იმ ნაწილმა, რომელზეც მათ შორის საუბრობთ, რომ კიდევ რაღაც შეიძლება დასარწმუნებლად იმისთვის, რომ პროტესტის წინააღმდეგობის მოძრაობის აქტიური მონაწილე გახდეს, დაინახა ის, რომ სინამდვილეში ამ ქვეყანაში თუ ვინმე არის პირველი მტერი, აი მთავარი ღირებულების, რასაც ქვია, ქართული იდენტობა, კულტურა, ტრადიციები, კაცობა, ქართველობა, ქრისტიანობა, ამის მთავარი მტერი სწორედ რეჟიმია და ამისგან ცლის, ეს ვთქვათ, ქართულ საზოგადოებას, ცდილობს, რომ დაცალოს ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ამის გამოხატულება იყო, ხო, ჩვენთვის არ მოუდგენელია, როგორ შეიძლება გამოვარდე და ვინც არ უნდა იყოს შენს წინ, არა თუ ქალი, არა თუ კაცი, განსაკუთრებით ამ შემთხვევაში ქალებზეა საუბარი, როგორ შეიძლება მსგავსი ტიპის, არ ვიცი, პოგრომი მოაწყო რუსულ სტილში, ხო, გამოვარდა. ეს იყო რაღაც 5 ივლისის. გამოსდი სხვათა შორის, რამდენი ნახეთ ახლა რა. ეს იყო 5 ივლისის ერთგვარი ლოკალური ვერსია, ხო, რაღაც მიმოიფანტნენ მელექიშვილის გამზირზე და ასევე ვნახეთ ის, რომ სინამდვილეში ის ერთგვარი ღირებულება რაღაც ბიჭობაზე, უბანზე, თბილისელობაზე, თბილისზე, რადგან ამ ქალაქში ხდება, ამიტომ საუბრობ და არა რაღაც სხვა მიმართულებით, ესე ჩამოეშალათ, ხო, ანუ ძალიან მარტივად მე მაგალითად დაუკავები ვარ მანამ სანამ სტიკერ ჯიბიდან ამოვიღებდი. აი აქტივიზმის პერიოდში როცა სტიკერის გაყვა მინდოდა, როგორც კი ხელში მეჭირა, მაკავებდნენ. და აქ ადამიანები ფიზიკურად უსწორდებოდნენ, მათ შორის პოლიციის თვალწინ, მათ შორის პოლიციის ერთ-ერთ მაღალ ჩინოსანს და იმის საშუალებაც კი არ ჰქონდა სამართალდამცავ უწყებას, რომ რაიმე წინააღმდეგობა გაეწია. რატო? იმიტომ რომ ეს ყველაფერი იყო წინასწარ დაგეგმილი, შეთანხმებული და მათ შორის ერთად აღსრულებული. მე არ ვთვლი რომ ეს აღასრულეს რაღაც ქართული ოცნებისგან ცალკე დამოუკიდებელმა მდგომმა პირებმა, ან რა ვიცი, მათთან დაახლოებულმა პირებმა, არა ეს აღასრულეს ქართული ოცნების აქტიურმა წევრებმა, მათ შორის იმ ადამიანებმა, რომლებიც კახაკალაძის ცის ოცეულში არიან. მეორე, რაც უნდა იცოდნენ იმ ადამიანებმა, რომლებიც კიდევ ყოყმანობენ წავიდნენ არჩევნებზე, ან არ წავიდნენ საერთოდ და არც წინააღმდეგობის მოძრაობაში არ იყვნენ, ანუ რაღაც მხრივ ძალიან დიდ ნიჰილიზმში არიან. სინამდვილეში რაც შესთავაზა ერთის მხრივ ქართულმა ოცნებამ მის ამორჩეველს და მეორეს მხრივ ზოგადად ამ ქალაქის მცხოვრებლებს, ხო, ეს იყო ის, რომ კახაკალაძე ეუბნება მათ, რომ მე ვიქნები მერი და მაქვს პრეტენზია ამას და ვარ ახლაც მერი, ისეთი რომელსაც ძალაუფლების შენარჩუნებისთვის სჭირდება დედაქალაქის ცენტრალურ ქუჩებში და არა მარტო ცენტრალურ ქუჩებში იაროს ადამიანებთან ერთად და იძალოდოს მათთან ერთად იმისთვის რომ შემდეგ TV იმედზე გავიდეს შინაგან საქმეთა სამინისტროს კამერების მიერ დამონტაჟებული პირდაპირ ჩანაწერი. აი ამას თავაზობს და ეს ქალაქი ასეთ მერს რაც არ უნდა გააყალბოს და ასეთ მართლობას დარწმუნებულია რომ არ მიიღებს და არ დატოვებს, იმიტომ რომ ხო, ძალიან ძიმე რეაქციებია მსგავს დამოკიდებულებებზე და მესამე გუშინდელი ფაქტი რისი გამოხატულება იყო, ხო? გუშინდელმა ფაქტმა დაადასტურა ის თუ რამხელა ძალა აქვს ერთობას და ერთიანობას განსაკუთრებით ქუჩაში და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც რეჟიმს გონია რომ რაღაცები გაუვიდა. როდესაც გონია რომ პროტესტი ნილევად რეჟიმშია. მათ შორის ეს ჩემი აზრით იყო ძალიან კარგი ნიშანი იმ ორი პოლიტიკური პარტიისთვის, რომელიც დღეს თანამშრომლობს, ეს ვთქვათ რეჟიმთან რა მამარჩე ეგრეთ წოდებულ არჩევნებში მონაწილეობით, რა განაცხადა გუშინ ქართულმა საზოგადოებამ, ხო? გუშინ განაცხადა ის რომ თუ შენ ჩემიანს და არ აქვს მნიშვნელობა მე მას ვიცნობ თუ არ ვიცნობ და ამ შემთხვევაში ჩემიანი არის აბსოლუტური უმრავლესობა რაღაც მომენტში ეცდები რომ დაჩაგრო მე უმალ გავჩნდები მყისიერად იქ და გაგცემს აკადრის პასუხს შესაბამის პროპორციულ პასუხს და კიდევ ერთხელ გაანეიტრალა გუშინ ქართულმა საზოგადოებამ ის ნარატივი და სხვა შორის ბოლო 5-6 დღეა ამას კულტივირებენ აქტიურად რადიკალი ორკები, ტიტუშკები და ასე შემდეგ, ხო, იმიტომ რომ კვლევებში მათ შორის ავარდო დამოუვარდათ რომ ეს არის ნეგატიური მნიშვნელობის ქართული საზოგადოების დიდი ნაწილისთვის ისევ
მათი ბოლო წლების საქმიანობიდან გამომდინარე და ეს გაანეიტრალა, ხო, ანუ შუშის კარებთან იდგნენ გაბრაზებული ადამიანები, მათ შორის ფიზიკურად შეურაცხყოფილი და თავდასხმის ხერხლები, მაგრამ არავის ერთი წამითაც კი, მიუხედავად იმისა, რომ იქ ოფიციალურად ფორმიანი შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი არ ყოფილა, არავის აზრათაც არ მოსვლია, რომ იქ რა ვიცი, შეჭრილიყო, მიუხედავად იმისა, რომ რაოდენობა მეტი იყო. ანუ სამ კომპონენტში ჩემი აზრით მოვახერხეთ, რომ აი ამ ორ დღეში ლოკალური გამარჯვება. აი ჩვენ წინასწარმართან ვსაუბრობთ ახლა პოლიტიკურ პროცესთან დაკავშირებით და აუცილებლად უნდა ვიკითხო ამაზე. აი მან ასე აღწერა ნიკა ჩერქეზიშვილთან, ლელოს ერთ-ერთ ლიდერთან, რომელმაც აღწერა ასე პროცესი, ხო, რომ რა დაშავდება იმით, რომ ვიყოთ თქვათ 3 ოქტომბერს რუსთაველზე, 4 ოქტომბერს დილით წავიდეთ არჩევნებზე და საღამოს მივიდეთ რუსთაველზე. გავამარტივოთ ძალიან, ხო? ანუ არჩევნებში მონაწილეთა ყოველთვის ლელოს ხედვა ასეთი არის, ხო? გახარეს ხედვა ცოტა სხვანაირად ჩემი აზრით ამ ნაწილში, მაგრამ ლელო ასე უყურებს, რომ პროტესტის მნიშვნელოვანი ყველაფერი, ამაში ჩავრთოთ საარჩევნო ნაწილო და რას უპასუხებდით თქვენ ამ შემოთავაზებას მე მოვასწარი ბოლო ნაწილის მოსმენა, როდესაც მოვედი და ის ამბობდა, რომ ჩვენთვის, ჩვენი გუნდისთვის, ჩვენ სიტყვას ძალიან დიდი მნიშვნელობა და ფასი აქვს, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცა საზოგადოების სახელით ვლაპარაკობთ, საზოგადოების პრობლემებზე ვლაპარაკობთ და ასე შემდეგ. ამიტომ ჩემთვის ამ შემთხვევაში ისინი რა საუბრობენ და როგორ უყურებენ, ძალიან დიდი მნიშვნელობა დაკარგა მას შემდეგ, რაც ძალიან ბევრჯერ გადათქვეს ბოლო რამდენიმე თვეში თავიანთი სიტყვები და მათ შორის ხელმოწერები წაიღეს უკან. წაიღეს და ანუ დღეს როცა საუბრობდა, რომ მათ სიტყვას მნიშვნელობა აქვს, რომელ სიტყვას აქვს მნიშვნელობა, მე მახსოვს მათი განცხადებები, მათ შორის ამ ეგრეთ წოდებულ არჩევნებთან დაკავშირებით, რომ სალომე სამადაშვილი საუბრობდა რამდენიმე თვის წინ, რომ ამ ქვეყანაში ადგილობრივი არჩევნები გაუქმებულია. მისი ციტატაა ეს. ამის შემდეგ იყო რომ ეს იყო სუსის შემოგდებული თემა და არ უნდა გვესაუბრა. ამის შემდეგ გამოვიდნენ კამპანია ჩაატარეს, რომ თითქოს რაღაც კვლევები არსებობდა. შეგახსენებთ პრეზიდენტის ფორმატში ხელმოწერილი დოკუმენტი საერთოდ უკან გაიწვიეს და თქვეს რომ იქ მსგავსი არ მოხდა რა. მოკლედ, მთელი კასკადი იყო არათანმიმდევრულობის, მაგრამ თუ შევხედავთ კონცეფციურად, რომ ანუ რას გულისხმობენ ამაში, წავიდეთ, შემდეგ იქ მივიდეთ და ასე შემდეგ. ეს პროტესტი რაზე დაფუძნდა? ეს პროტესტი დაფუძნდა რამდენიმე ძირითად და ეს წინააღმდეგობის მოძრაობა ძირითად ფუნდამენტურ შეთანხმებაზე, რომელიც ბუნებრივად დაიდო საზოგადოების წევრებს, პოლიტიკურ პროდასალურ ძალებს, არასამთავრობო სექტორსა და ყველა აქტიურ ადამიანს შორის, რომელიც დაპირისპირებულია რეჟიმს, ხო? ეს პროტესტი დაფუძნდა იმ ფუნდამენტურ შეთანხმებაზე, რომელსაც ქვია არავითარ შემთხვევაში რეჟიმთან არ თანამშრომლობა, ნაძირლებისთვის ხელის არ ჩამორთმევაზე, ადამიანებისთვის, რომლებმაც 60-ზე მეტი პოლიტიკური პატიმარი გააჩნიეს ამ ქვეყანაში და ხო, ეს შეთანხმება გულისხმობდა მათ შორის იმას, რომ მანამ სანამ ამ ქვეყანაში კონსტიტუციური გადატრიალებაა მოხდარი, კონსტიტუციიდან გასულია ყველა აბსოლუტურად საჯარო უწყება და მთლიანად ეგრეთ წოდებული მართველი ძალა დე ფაქტო ხელისუფლება, ხო, ჩვენ არ ვიღებთ მათი თამაშის წესებს. მათ და თავარი. უბრალოდ რა არის ალტერნატიული თამაშის წესები? აი, მაგალითად, კიდევ ერთხელ თქვენი ოპონენტები, ამ შიდა ოპოზიციურ ფლანგზე ოპონენტები ამ კითხვას შვამენ. აი, ჩვენ გვაქვს ეს, აი, არჩევნებიც გვინდა, ისიც გვინდა. თქვენ რას აკეთებთ? ხო, რა არის ალტერნატიული თამაშის წესები? ზოგადად, როდესაც ოპონენტთან ხარ მსგავს ტიპის დაპირისპირებაში, ის იპირისპირდება კლასიკური გაგებით, მათ შორის მსგავსი მეთოდებით, როგორც იყო გუშინ წინ და რომელიც ჩემი აზრით გაგრძელდება, მაშინ, როდესაც შენი შეთავაზებული თამაშის წესებით გრძნობს საფრთხეს. მე მაინტერესებს და არ უსურვებს საერთოდ მსგავს თუ გახსენდებათ ბოლო წლებში განსაკუთრებით კამპანია პოლიტიკური პარტიის, რომელთან დაკავშირებითაც რეჟიმს არ ქონია წინააღმდეგობა. ბოლო წლებთან დაკავშირებით წინააღმდეგობა კიდე რბილი სიტყვა. ხო ხვდებით, რასაც გულისხმობ. დახვედრები, კამპანიური გზავნილები შეიძლება იყოს, მაგრამ ხელშეშლა, დაკავებები, მსგავსი გახსენდებათ? ამ შემთხვევაში ხო არ ყოფილა მსგავს შემთხვევა. ცხადი არ უსურებ, მაგრამ რატომ? იმიტომ რომ სინამდვილეში, რასაც ემსახურებოდა რეჟიმისთვის მათი ამ ორი პოლიტიკური ძალის გაადგმული ნაბიჯი, იყო ვითარების ნორმალიზება. და ეს მათ შორის ეგრეთ წოდებულმა პრემიერმა განაცხადა, რომ ხო, ჩვენ ვნახეთ, რომ ორი პოლიტიკური პარტია იღებს მონაწილეობას, ამიტომ მივმართავთ ეუთოოდის კლასიკურ ბელორუსულ სტილში, ხო? 10 დღით ადრე მიმართა 2025 წლის არჩევნებზე ლუკაშენკომ და იგივე პასუხი მიიღო, რომ ფიზიკურად, ტექნიკურად შეუძლებელია ის მისია შეასრულოს ამ სადამკვირვებლო ორგანიზაციამ, რომელიც ამ შემთხვევაში საჭიროა, ხო? სრული და ყოლისმომცველი დაკვირვებისთვის. ეს არის პასუხი ჩემი აზრით. ის ბრძოლის გზა, რომელიც მათ აირჩიეს, რეჟიმისთვის ტკივნეული რომ ყოფილიყო, დღეს საერთოდ სხვა ვითარებაში იქნებოდნენ თავად კამპანიის ნაწილში და მათ შორის კიდევ ერთი გამოხატულება იმისა, თუ რატომ იყო არასწორი, იყო ის, რომ დაახლოებით 25 ოლქში მათ ვერ მოიძიეს კანდიდატი. ესეც ხო განაცხადია, ხო? საქართველოში სადაც ტრადიციულად ყველა დაინტერესებულია პოლიტიკით, 25 ოლქში ვერ მოიძიეს მერობის კანდიდატი. და ამაზეც მათ შორის
აპელირებდა რეჟიმი. ანუ ეს არის ჩემთვის მდგენელი, ვის უფრო ებრძვის ამ შემთხვევაში, ვის მიმართ აქვს წინააღმდეგობის მოძრაობაში ჩართულ ადამიანებს, მათ შორის პოლიტიკური პარტიების წევრებთან, თუ იმ ადამიანებთან, რომლებიც იქცნენ ჟირინოვსკის LDPR-ის გაგრძელებებად საქართველოში. ხო, მკაცრი შეფასება არის ეს ყველაფერი, ნამდვილად უბრალოდ 5 ოქტომბრის დილაც მოვა და მოვა კიდევ ბრძოლის რაღაცა დღეები, როცა ალბათ საერთო ნიადაგის მოძიება კვლავ აუცილებელიც იქნება და შესაძლებელიც, რა. ამ წმენით უნდა ვიყოთ ალბათ, ხო? კი, მან ჩემი აზრით არსებობს ტესტი. ტესტი იმასთან დაკავშირებით, რა გზას აირჩევენ და ეს გზა ჩემთვის და ჩემი აზრით საზოგადოების დიდი ნაწილისთვის ბუნდოვანია, იმიტომ რომ მე და თქვენ, როდესაც რაღაც შეთანხმებას ვსდებით და მემორანდუმს ვაფორმებთ საზოგადოებისთვის საჯაროდ, ამ მემორანდუმის ეს თქვა ბირთვი არის რაღაც ფუნდამენტური შეთანხმებები. მათმა კოალიციურმა პარტნიორმა, რომლის პარტიის ერთ-ერთი წევრი არის საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატი თბილისში, ანუ ერთ-ერთი მთავარი სახე უნდა იყოს, ეს ვთქვათ, ამ კამპანიის და არის სავარაუდოდ. მათმა და რომელიც დღეს გერმანიაშია და იქიდან რაღაც გულზემ ჯიღისცემის და თითისქნევით გველაპარაკება, განაცხადა, რომ ის ფიქრობს პარლამენტში შესვლაზე. ხო, მარტივად რო ვთქვათ, ეს იყო. ამიტომ რა გზას აირჩევს ლელო ძლიერი საქართველო და გახარია, ეს არის მათზე დამოკიდებული, რა მოხდება 5 ოქტომბერს რატო. თუ ისინი ირჩევენ იმ გზას, რასაც ქვია, რაც განაცხადა დიანა ტრაპაიძესთან გიორგი გახარიამ, რომ პარლამენტში შემოშლელო უნდა გამოვიდეს და თქვას, ამაზე შეთანხმდნენ, ეს არის მათი გზა, მათი გზაც საბოლოოდ პარლამენტამდე მიდის და არა მარტო პარლამენტამდე, აქ არის შენობაზე და მხოლოდ არჩევნების ლეგიტიმაციაზე. რაც მოხდა მაგიერ წოდებული არჩევნების შემდეგ, ამ ყველაფრის ყველა დაკავების, ყველა რეპრესიის, ყველა დიქტატორული კანონის ლეგიტიმაციაზეა საუბარი. ამაზე გააკეთონ განაცხადი და მთავარი, ასევე მეორე ნაწილი ამის. მათ უნდა დააფიქსირონ პოზიცია. იმ შემთხვევაში და ხო ვიცით რომ ესე იქნება ყობახიცემ უკვე წინასწარ დაგვიანონსა რომ 38-40% მეტი არ იქნება. იმ შემთხვევაში როდესაც ვერ გაიმარჯვებენ, იმიტომ რომ გაყალბებაც არ დასჭირდებათ ამ შემთხვევაში მათივე კვლევებითაც, ამ შემთხვევაში რას აპირებენ? იღებენ ამ მანდატებს და აღიარებენ ადგილობრივ დონეზე რეჟიმს და მიყვებიან გახარიას გზად პარლამენტისკენ, თუ უბრუნდებიან პარლამენტისკენ გზად ვერ გაყვებიან, მათ მანდატებზე უარი აქვს. მაგრამ ეგეთ შემოტრიალებები გვინახავს ახლა. შემოტრიალებები გვინახავს ერთი და ჩემთვის აქ არ არის მხოლოდ მანდატებზე და მის ტექტიკურ ნაწილად აღიარება ჩემთვის თავია პოლიტიკური გზავნილი. მანდატების აღიარება გვინახავს თავის დროზე ეგრე კოკო გამსახურდას მანდატიც გაუქმებული იყო და 2010 წელს აღადგინეს. კი, მაგრამ ქართულ პარლამენტს სიჟეტების გაკეთება შეუძლია თუ დაჭირდა. ჩემთვის და ზოგადად პოლიტიკური პროცესისთვის თავია პოლიტიკური განაცხადი, რა პოზიციას დააფიქსირებს პარტია, რომელსაც აქვს პრეტენზია რომ იყოს სახელმწიფო კოალიცია. მადლობა ძალიან დიდი. ნიკა ფარულავა იყო ჩვენთან ერთად კოალიციას ცვლილების წარმომადგენელი.